შედი უბანზე არა არ შეიძლება თვითონ თუ აკუფლება რომ შევიდეს წამოშემო არათო რა თქვია არა დრაკი კანდიდატ უფლება აქ შევიდეს დაწყნარ ტიპი ნახე პროსტა რა ვერ მხედავს მე მგონი ხო? არა აკუფლება მაგ ჩემი. გადაუღე. აი ეგრე, მიყურე. ჩუბანდრო, ახლოს მე მასკა. ახლოს მე მგონი. გამოვა გაგავა. ცილის გადაუგეთ ქალბატონო, აი ახლა დგას ჩიგა უბანზე. და უბრევა ყველას რო ვის უნდა მიცეს ხმას. აგიტაცია ძალიან ძერი. ეწევი ბატონო. გადაიღე. აგერ გადაიღე. ყველას პატარებს პრობლემა არ არის. კი ბატონო. ყველაზე იგინებით ხალხო. დგანან და შიგნით და მაინც გარეთ გამოვიდეთ რომ ის გარეთ. არა, ჩვენც არა გაქვს ბატონო. ყველაზე იგინებით.